Center Point, Tiflis Development, da agretuie Malchaz Mirtschulavas firma. Esari si sami samșoneblo compania romleptanet cartuz droibit ma martolma ormuțtat milion dolari ani sases hohelșe crulebebi gaaporma. Echkuesht geba rogur dag paraven compania bi credit radgan sami ve madgan seriozuli finansuri probleme bi aks. Center Point, exuiata sam de dazaralebuli mevalehkas. Mirtschulavak i tagli tobise da bine bis ramdinger megak edus gamo ertchel dagave buliciko. Procedura bis darvovit dade buli sases hohelșe crulebebi zgauk me bis miznit dres Cartus Hantronelova, Sakaloko Sasa Martlos Mimartaus. Imis Gamorom, Seshat Gasat Samitanha, Banks Argačnia, Cartu Gakotrevis Aftres Koesharis, Vladimir Ugulava Romul Matsases Hoval de Bulebebiaigo, Amdrom de Doms. Dacion ma corespondent ma Imeda Darsaliam Romulic, tema Zemushov, Sotahnisin, Meothe Compania, Zdad Gina Romulzec, Cartum Soliduri, Seshi Gamotora. Imeda Shenahlapir, da pe Teshihar Amdjurat Rumbel, firma Zeari Saubari. Tamta, შენ ალბათ ხვდები რომ ამ შენობასთან შემთხვევით არ დგავარ, მეცხრეათმისათვის ცნობილი გახდა კიდევ ერთი დეველოპერული კომპანიის დასახელება, ეს არის Arsisi, რომელთანაც 50 მილიონიანი სესხი გაფორმდა. Ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვითხოვეთ Arsisi-ს ხელმძღვანელობასთან შეხვედრა, რომ მეცხრეათმის მაყურებლისათვის დანემართათ, რატომ მოაწერეს ხელი 50 მილიონიან სესხს, როდესაც იურისტები ამბობენ რომ ეს არის უკანონო ხელმოწერა. Arsisi-ს ოფისში დაკვირდნენ რომ დღის განმავლობაში ხელმძღვანელობა ამ საკითხზე კომენტარს გააკეთებს. Ეს ქართულ ბანკს სასამართლოში სარჩელი შეაქვს. Ანუ 50 მილიონიან სესხებთან დაკავშირებით ერთ-ერთი სავარაუდო Arsisi უნდა იყოს თქვენი კომპანია. Მინდა ამასთან დაკავშირებით რამდენიმე შეკითხვა უნდა იქნება ვიმე პასუხი დაგვცეს. Ეს შეიძლება რომ ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ Arsisi-ს წარმომადგენლებს და ისინი დაკვირდნენ რომ დღის განმავლობაში კომენტარს გააკეთებენ აღნიშნულთან დაკავშირებით. Მაყურებელს შევახსენებ რომ Arsisi-თან ერთად 50 მილიონიან მილიონი დოლარის ეს სასესხო ხელშეკრულებები ქართულ ბანკის დროებითმა ხელმძღვანელობამ Tiflis Development-ს გაუფორმა, სადაც რამდენიმე წუთის წინ ვიყავით. Tiflis Development-ში თემაზე საუბარს თავი აარიდეს, ჩვენ ხელმძღვანელობასთან შეხვედრის საშუალება არ მოგვეცა. Ar შეიძლება, ნუ შეიძლება, ვიცი. Ar შეიძლება, როგორ შეიძლება, კერძო საქმე. Ეხა დინდა გადაგიღო. გადამიღე, მე რა გადამიღე. Ar შეიძლება. Გამოვედი გარეთ ზრდილობიანად, არ გადავიღე, არც ის ადამიანი, ვისაც ელაპარაკი და არჩინით არაფერი გადამიღია, ხო? გამოვედი გარეთ, გევარ საჯარო ტერიტორიაზე. ვიცი რა შეიძლება და რა არ შეიძლება. Კიდევ ერთი საინტერესო სამშენებლო კომპანია, რომლის ფლობელის დაღლითობისათვის იყო დაკავებული, ეს არის Malchaz Mirtschulava, რომლის ძველმა კომპანიამაც კავუნიტებსმა რამდენიმე წლის წინ მშენებლობა დაიწყო ხილიანზე. ერთი საცხოვრებელი ბინა 15-ჯერ და 18-ჯერ გაყიდა სხვადასხვა ფიზიკურ პირზე. შესაბამისად ამ ადამიანის ქმედები ძალიან ბევრი ადამიანი დაზარალდა. ამ ადამიანს დღეს ახალი კომპანია აქვს, რომელთანაც ქართულ ბანკის დროებითმა ხელმძღვანელობამ სწორედ აღნიშნული ხელშეკრულება გააფორმა. საუბარია ასევე Center Point-ზე, თუმცა ქართულ ბანკი ჯერჯერობით არც ერთ ინფორმაციას არ ადასტურებს, ისინი კომენტ არც ადასტურებს და არც უარყოფს. ისინი კომენტარს გააკეთებენ მას შემდეგ, რაც ოფიციალურად მიმართავენ სასამართლოს, ეს კი დღეს მოხდება. Gmadlobt, imeda is iqo Imeda Darsalia, romelic Kartu Bankis akhal mevaleebze saubrobda temis detalebi nakhet upro vrtslat shemdeg sainformatsio gamoshvebashi.